ურიები ეკითხებიან, თქვა მას ურია თამად, სად არის мама შენ? და აი აქ ეს კითხვა, სად არის мама შენი, ეს დაახლოებით როგორ უნდა თარგმნოთ ჩვენი თავისათვის. აი ვეზიარებით ჩვენ დღეს, მრავალი თქვენგანი ეზიარება. შემოდის პურისა და ღვინის სახით ქრისტეს ხორცი და სისხლი და ჩვენ გვწამს, რომ ღმერთი შემოდის ჩვენში. ჩვენ გავდივართ გარეთ, ძალიან ხშირად ეგრევე კარგავთ ნამდვილ სახეს ქრისტიანისას, თუნდაც იმაში, რომ ზერელე და უაზროდ ვიწყებთ მეტყველებას, ამ დროს ჩვენში ღმერთი შემოვიდა, ვინ შეჭამ შემ ხორცსა და სისხლს, მე შევდივარ მასში და მასში მარადიული სიცოცხლე იწყება და უცებრო დაგადგეს და კითხოს, ჩვენში ღმერთი შემოვიდა. ხო? გწამს ეს. სად არის შენთან ღმერთი? ამ დროს ისე იქცევი, რომ შენთან ღმერთი ნამდვილად არ არის. ამიტომ ესე იგი, აი ეს სიტყვები, რომ სად არის мама შენი, ანუ სად არის ღმერთი შენთან? უყურებენ ქრისტეს, სად არის мама შენი, ანუ სად არის შენთან ღმერთი? როვეზიარები, სად არის ჩემთან ღმერთი? რაში მეტყობა, რომ ჩემთან ღმერთია? ხედავთ რა ახლოს არის ჩვენი მდგომარეობა ფარისევლობასთან. და ამ დროს უფალი ამბობს, როცა ჩემ ქცევაში არ ჩანს, რომ ჩემთან ღმერთი არ არის, ვეზიარე, მაგრამ არ არის ღმერთი, აბა რაში მეტყობა? და როცა ადამიანს ეს მდგომარეობა აქვს და სად არის შენთან ღმერთი? და უფლის სიტყვები: არც მე მიცნობთ და არც მამას იცნობთ. ანუ ღმერთს არ იცნობ. ანუ ღმერთს არ იცნობ და ეზიარები და ღმერთს რო არ იცნობ და აზიარები, შენთვის ზიარება არ არის ناقოფიერი. ამიტომ არის, რომ ადამიანები წლების განმავლობაში ეზიარებიან და შედეგი არ ჩანს. ადამიანი არ იცლება, ხშირად უარესი ხდება, რატო? იმიტომ რომ ღმერთს არ იცნობს. და ღმერთი რო გაიცნო, არ არის საკმარისი შეიძლება მექანიკური ეს პროცესი ბაგების გახებისას, ხშირად მეთქვია თქვენთვის კბილებით ხوارვეზიარებით, გულით, გულზე მუშაობა არ ხდება, გულის განწმენდა არ ხდება, რომელიც განიწმინდება უფლის ერთგულებით, ცნებების ახსრულებით და გონების მიერ იესოს ლოცვით, ანუ ისიქასტური პრაქტიკით. თუ ადამიანი ამას არ აკეთებს, გულის განწმენდა არ ხდება, არ ხდება. და გულის განწმენდა არ ხდება, ღმერთს ვერ ხედავ. ღმერთს ვერ ხედავ, ზიარების მადლი გვერდზე ჩაივლის და ჩაივლის და დასრულდა შენი ცხოვრება და ღმერთს ერთხელაც არ შეხვდი. და ამიტომ გესმის ეს სიტყვები: არც მე მიცნობთ და არც მამას არ იცნობთ, მიუხედავად იმისა, რომ ჩემ წინ გახარ.